ჯაზბიკოზი ჩამოყალიბდა და შეიქმნა ლონდონში. და ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ანუ ვცდილობთ რომ ლონდონის მუსიკა ჩამოვიდანოთ აქ და გავაცნოთ რეალურად სადაც შეიქმნა ჯაზბიკოზი ის მუსიკა აქ. უკვე მეოთხე ივენთია და ყოველ ორ კვირაში ერთხელ ტარდება კვირა დღეს. ველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ჯაზბიკოზი იყოს ისეთი როგორიც აი ამ ადამიანსო და ეს ადამიანი არის ის ადამიანი რომელმაც ზოგადად ჯაზბიკოზი ჩამოგვიტანა საქართველოში. აი 512 არის ბარი, ეს ყველაზე ეს ცნობილი ბარი ლონდონში. სადაც ჩვენ ვაკეთებთ მე ფაქტიზე მარტო ნამუშევარი და მუშაობ კიდევ დღემდე და ერთი წელი გავარჩი თავიდან რომ დავარქვით რა დავარქვით და დავარქვით მოდი ავაროთ იმიტომ რომ პროსტა ვერ მოიფიქრეთ სახეთი რა დავსკით იმიტომ რომ პროსტა იმიტომ რომ ბრატო ას თქვენი უნდა აბოლოს გასწობა გინდა გაერთე დაჟდომა გინდა გაერთე დარდი გინდა თამაში გაერთე კანტაკერების ახალ გინდა ნახე ჩამა გინდა ჩამი მუსიკა გინდა არის მაგრამ ნუ გული და სული რა იყო იქ 4 ლომი ისდა მე პატარა ვეფხვი მაშინ. დაიწყო ჩვენ მეგობრებით და ვრცელდება მათ მეგობრებზე. ანუ ეს არის private party, ეს არ არის რაღაცა. ანუ ყველა ვერ მოვა ასე ვთქვა. არა იმიტომ რომ ჩვენ მაგრები, იმიტომ რომ არის free entry, ხდები, ანუ უფასოა და ჩვენ ჩამოყავს ყოველ კვირას ლონდონიდან DJ და ეს რო იყოს ვთქვა უფასო ყველასთვის, ანუ ხდები რა მოხდება რეალურად. ხო და ამიტომ არის private party. ჩემი აი გული და სული რაც დეს ამაში არის მუსიკალური მხარე. ანუ მე მინდა რომ საქართველოს სიახლე შევთავაზო და არა რამე შევცვალო. სიახლე უბრალოდ ელემენტარულად ჩამოვიყვანო პირველ ეტაპზე ის ხალხი, ვინც ეს დააარსა ჩემთან ერთად. და ჩამოვიყვანო და შევხედავთ ის რაც საქართველოს ეს არ ხდება. და მერე უკვე ზამთრის ახალი წლის მერე ჩვენი პუბლიკას ჩვენ თვითონ შევეკითხებით თქვენ ვინ გიდათ რომ ჩამოვიდეს თქვენ ჯაზბიკოზი. თეონელის ხმარი არის ჩემი ბავშვობის მეგობარია საფოსურის ამას მუსიკა მე ვასწავლე რა იყო საერთოდ მე შეტარები დიდიო მე ვარ 21 წლის როგორ გაქვიბარ ხო თვითონ 25 პირველად წავიყვანე მე თვითონ ფარსზე იქ ანდერგრაუნდ ფარსზე რომ მივიყვანე ბიჭი ხოში ჩავარდა. აი აბა თუ პირო აი ხსენინა მოვა ხო პირო წავიყვანე და ბაი ბაი ლაი ინ ფეის ისე ისე ვაკეთებ ვარ თუ აი ჩემი კარიერა დიდი ხნის წინ დაიწყო. გიორგი 8 თუ 9 წლის წინ გავიცანი. 17 წლის ვიყავი. სულ პატარა ბიჭი. Which is crazy since I was a little boy. შემდეგ ხმის შემძრულებელი ესე გავაფორმე ხელშეკრულება, მაგრამ მალევე მარტომ გავაგრძელე მუსიკის კეთება და მოგვიანებით Ministry of Sound-ის რეზიდენტი გავხდი 2 წლის წინ. ამის მერე ბევრი პროექტი განვახორციელე. ჩემი მუსიკა პოპულარული გახდა და ახლა მსოფლიოს გარშემო მოგზაურობ. Just because ბევრი რამის თქმა შემიძლია. ამ ივენზე ლონდონში ვუკრავდი ხოლმე. It's always been about the music. Like თავარი მუსიკა არ აქვს მნიშვნელობა ვინ ესრება ფარტის, რატომ გაკეთდა საერთოდ და სატარდება კლუბში თუ სხვაგან.
It's always been about the music for me and for me like ეს შანსი მაძლევს რომ ჩემი საქმის მიმართ სიყვარული სრულად გამოვხატო. One chance to sort of express my real love for music and ჩემი ძლე ის დაუკრა რაც მომწონს და თან ვიცი რომ ხალხს რომელიც ესრება მოსწონს. Just because like you can play what the hell you want. ჩემთვის just because საუკეთესოა, იმიტომ რომ აქ მთავარი სწორედ მუსიკაა. Just because it's about the music, I guess. And the name is fucking cool as well. Sorry, mom, I swore on TV, but I'm sorry. ქართველი არტისტებიდან ანუ ჩვენი რეზიდენტები არიან სიხა და ეკალა, რომლებიც მუდმივად ყვავს. და ნუ სამომავლოდ არ ვიცი, ვინ გახდება კიდე. ხე არის, მე მგონი, ეს ივენთი. თავიდანვე ჩავერთე, ანუ რეზიდენტად მოვევლინე ამ ივენტს და კვირაობით დღის პარტი საქართველოში არ არის, მე მგონი, ტრადიცია. ჯერ რაღაც ახალ სახეებს ხედავ ყოველჯერზე. თავიდან ძალიან ცოტა ხალხი იყო, მე მოემატა და რაღაცა სეგმენტი ნახე, ნუ დიდი რაოდენობით ჯერ არა, მაგრამ კაცები როგორ გვაქცი ყოველთვის იცვლება, ანუ ჩვენი ერთ-ერთი მიზანი არის ის რომ მრავალფეროვნება შევმატოთ ყოველ ივენტს. შესაბამისად ყოველი კვირის ივენტი არის სხვადასხვა ლოკაციაზე.